საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ამერიკის ადამიანის რესურსების მართვის სფეროში შეერთებული შტატების გამოცდილებას გაიზიარებს. უწყებაში დღეს ადამიანური რესურსების მართვის სისტემის 2-საათიანი პრეზენტაცია გაიმართა, რომელსაც ამერიკის ელჩი საქართველოში რიჩარდ ნორლანდი, საგარეო საქმეთა მინისტრი მაია ფანჯიკიძე, მინისტრის მოადგილეები და დეპარტამენტის ხელმძღვანელები დაესწრნენ. მხარებმა რამდენიმე თემა განიხილეს, მათ შორის თანამშრომლების დაქირავება, მათი გადამზადება, კვალიფიკაციის ამაღლება და მათი კარიერული წინსვლა. ეს იყო მცდელობა იმისი, რომ დიპლომატიური კორპუსი და მისი მუშაობა გაუმჯობესებულიყო, დახვეწილიყო და შეგვეთვისებინა სიახლეები. მიუხედავად ამისა, მაინც ვერ მოხერხდა ისეთი დიპლომატიური სამსახურის ჩამოყალიბება, რომელიც თავისუფალი იქნებოდა პოლიტიკური გავლენებისაგან, სადაც მხოლოდ პროფესიონალიზმისა და კომპეტენტურების ნიშნით იქნებოდნენ შერჩეული კადრები და სადაც ხელისუფლების ცვლილება არ გამოიწვევდა ინსტიტუციური მეხსიერების წაშლას, ასე ვთქვათ. ამის გამო ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მივმართოთ ზოგიერთ მეგობარ ქვეყანას იმისათვის, რომ გაგვიზიარონ თავიანთი გამოცდილება, როგორ ხდება კადრების გაზრდა ამა თუ იმ ქვეყანაში, როგორ ხდება იმის გარანტირება, რომ ძირითადი თანამშრომლები ყოველგვარი პოლიტიკური ცვლილების შემდეგ შენარჩუნებული იქნან სამინისტროებში და როგორ ხდება მათი კარიერის წინსვლა. შეხვედრა მიზნად ისახავს საქართველოს მხარისთვის ამერიკის შეერთებული შტატების დიპლომატიური სამსახურის მიერ დაგროვილი გამოცდილების გაზიარებას. ქართულ მხარეს სურს კიდევ უფრო პროფესიული გახადოს მისი დიპლომატიური სამსახური. მინდა ხაზი გაუსვა, რომ საქართველოს უკვე ჰყავს კვალიფიციური კადრებით დაკომპლექტებული დიპლომატიური კორპუსი. შეხვედრაზე განვიხილეთ ისეთი თემები, როგორიცაა თანამშრომლების დაქირავება, მათი გადამზადება, კვალიფიკაციის ამაღლება და მათი კარიერული წინსვლა.